გამარჯობა, მოდი დღეს ნახოთ მისი ფიქრები და აზრები შენზე, ასევე გრძნობებიც. პირველ რიგში კონცენტრირდი შენს თავზე და მოდი ვნახოთ ვინ ხარ შენ. Რა თქმა უნდა, პირველ რიგში ამ ისტორიაში გახსენებთ, რომ ეს გაშლა არის ზოგადი, რა თქმა უნდა, ამიტომ პირად გაშლებთან დაკავშირებით უნდა მომართოთ Instagram-ზე, ვნახოთ ვინ ხარ შენ. ვიტყვი იმას, რომ ადამიანი, რომელიც შესაძლებელია ამ ეტაპზე გადის რაღაცა ცვლილებები შეიძლება იყოს დროში გაწელილი ზოგადად, ან რაღაცა ისეთი დასკვნის, გამოღვიძების მომენტი ხო, რომელიც რეალურად უნდა მიგიღო. თუმცა ნელ-ნელა ხვდები, რომ სიტუაციურად ისეთი რაღაცები ხდება შენ ცხოვრებაში, შენ დაუნებურად, ხო? სადაც ხვდები, რომ რაღაცა უკვე იღებს, ასე ვთქვათ, რაღაცა არ ვიცი, ძალები, რაც გინდა ის დავარქვათ, სიტუაციები, ადამიანები იღებენ გადაწყვეტილებას შენს მაგივრად. თითქოს უკვე რაღაც ისეთი ურთიერთობაში დაკარგული ადამიანი, რომელიც არის ძალიან შეზღუდული, შესაძლებელია ფიქრობ, რომ ზოგადად ურთიერთობაში იზღუდები, ან ხელფეხი გაქვს შეკრული და არ გაქვს რაღაცნაირი თავისუფლების მომენტი, ხო? დაინტერესებული ხარ ურთიერთობაში, კი, რა თქმა უნდა, რაღაც ახლის შეცნობაც გინდა, მაგრამ ეს ჯერჯერობით საკმარისი არ არის. არის რაღაცა ბარიერები, რომლებიც თითქოს გიშლის ხელს ურთიერთობის განვითარებაში და მოდი ვნახოთ ვინ არის ახლა ის ამ ისტორიაში. შენ გინდოდა რა თქმა უნდა რაღაცა სახის ემოციური საწყისი, მაგრამ არის ბევრი შიში, ბევრი ბლოკი. შიში ასევე იმისა, რომ რა იქნება ხვალ. არის რაღაცა დარდების მომენტიც. მე მგონია, რომ ახლა არის ურთიერთობა, რომელიც ან კრიტიკულ სიტუაციაში, ან რაღაცნაირად იწურება, მოდი ესე ვიტყვი, და არის მომენტი, სადაც რეალურად ხავს ეჭიდები და რაღაცა მთავარ გაკვეთილს, ხო? შესაძლებელია ცხოვრებაში არ იაზრებ, რა შეიძლება იყოს ეს, ან ურთიერთობის თავიდან დაწყება, განულება, ურთიერთობის აბსოლუტურად სხვა ენერგიებში წაყვანა, ან საერთოდაც ურთიერთობის დასრულება, ხო? კარგი, მოდი ვნახოთ მისი ფიქრები. შენი პარტნიორის ფიქრები, შენზე, რას ფიქრობს შენი პარტნიორი შენზე. შენთან ურთიერთობაზე სხვადასხვა ფიქრობს ეს ადამიანი, რომ რაღაცა სიცფიერის მოუწვდელია. ან ის არის ზოგადად ცფიერი, თუმცა არ ამგონია რატომღაც ფიქრობს, რომ შესაძლებელია რაღაც სიტუაციებში შენ იყო ცფიერი, მისთვის ურთიერთობა რაღაცნაირი მძიმეა, მძიმე პასუხისმგებლობები, ემოციური ვალი, ხო? და არის ცოტათი დაღლილი და იმისთვის რომ იმ ყველაფერს გაუმკლავდეს შესაძლებელია ცოტათი ცფიერობს რაღაცნაირად ან გონია რომ შენ ცფიერობ. ზოგადად სხვადასხვა გონია რომ ურთიერთობა უბრალოდ მალე ვითარდება და შესაძლებელია რაღაც მალეულ სტადიაზეც გადადიოდა, თუმცა ჯერჯერობით ისეთი მომენტი არის უფრო ეგოისტური მომენტი არის მოკლედ. კარგი, მოდი ვნახოთ მისი გრძნობები და დამიკომენტარეთ რა ხდება თქვენთან. ნახოთ ამ ადამიანის გრძნობები თქვენს მიმართ. გრძნობები საკმაოდ მყარია, სხვადასხვა სტაბილურია. ვიტყვი ესე რომ გრძნობები ამ ადამიანს აქვს მომავალშიც იყურება. ორ მაგ ენერგიებშია, როგორც მე მიყვარს თქვა. ერთი ის არის რომ რეალურად სტაბილური გრძნობა აქვს, თუმცა ხანდახან არის რომ თავის ფანტაზიებში და შესაძლებელია რაღაცა მხრივ ჩამოუყალიბებლობაში იკარგებოდეს, ხო? შეიძლება ფიქრობს რომ ზოგადად აქვს ასევე პოტენციალი ამ ურთიერთობას, თუმცა უფრო გრძნობების მხრივ ვიტყვი რომ რაღაც ტრანსფორმაციულ პერიოდშია მაინც ეს ადამიანი. მოდი ვნახოთ თუ გამოვა კონტაქტზე, ან თუ კი დაგილაგდებათ ურთიერთობა, ზოგადად როგორ წავალო თქვენი ურთიერთობა. აქ ბოლო არკანი, რომელიც ამომივიდა არის, რა თქმა უნდა, დეთის არკანი, რასაც ხედავთ და ეს არის რეალურად დამთავრების არკანი, ხო? ეს არის რაღაცა კომფორტი ზონა, სადაც არავინ არაფერს არ ცვლის, მაგალითად, კი გვაწყობს ყველაფერი, მაგრამ არაფერი არ იცვლება. ასევე რაღაცნაირი ინიციატივის არკანი, თუმცა ბოლო არკანი არის სიკვდილი. სიკვდილი ცუდს არ ნიშნავს. სიკვდილი ხანდახან შეიძლება განვიხილოთ როგორც ტრანსფორმაცია რაღაცა მდგომარეობის, ასე ვთქვათ, სიკვდილი და რაღაცა ახალი მდგომარეობის აღზევება, ამიტომ ჩავშალოთ ახლა ჩვენი სიკვდილი. აქ შეიძლება ბევრისთვის კარმული ურთიერთობაც იყოს, სიმართლე გითხრათ, ურთიერთობა, სადაც იქნება ბევრი წყვეტა. ესე ვიტყვი, შეიძლება გქონდეთ რაღაცა სახის წყვეტა ამ ადამიანთან, თუმცა მე ისევ აღზევება. მგონია რომ რაღაცა ციკლად დადიხართ, ამიტომ მე გისურვებთ წარმატებებს და მადლობა რომ